გამარჯობა, მოგესალმებით ყველა. მოგესალმებით. გაგიმარჯოთ. აი ამ შანტის მშვენიერი ყავით. იცი აი როსა რატომღაც ბათუმის პორტში მგონია თავი. მოდი ახლა შენ. ეგეთი სურნელი აქვს არა? არა ჩვეულე, მაგრამ ამ რომანტიკიდან გამოგიყვან და შეგახსენებ რომ რამდენიმე დღეში 8 მარტია. ნამდვილი გაქვთ გოგოებო. აი სწორედ 8 მარტის ხასიათზე დამაყენა შანტიმ და მომინდა რომ იყოს სხვანაირი 8 მარტი. და ის როგორი იყო? იმნაირი როგორი იყო? სხვანაირი მომინდა. ჩვენ ნუ აღარ მინდა ეს უნამო, ყვავილები, რაღაც ძალიან ბევრი გაჩუქეს უკვე ამოგადინეს. აი ეგრეთებული ატკრიტკები კომუნისტური 8 მარტი აღარ მინდა. არა, მეგობრებო, ვინც აპირებთ რომ მაჩუქოთ, მე კლავაც მინდა საჩუქრები, იმიტომ რომ ჩემთვის 8 მარტი ასოცირდება სწორედ საჩუქრებთან, ყვავილებთან, ამ ყვავილის უნამოდან. არა ხო? არასდროს არ მიფიქრია მოტივაციაზე თუ რატომ არის ეს დღე. მაგრამ კომუნისტებმა და რაღაცნაირად ცოტა სტიგმა მისცეს ამას, თორემ ეს არისო კომუნისტური ნამდვილად, იმიტომ რომ 160 წლის წინ პირველად დაიწყეს ბრძოლა ქალთა უფლებებისას. ძალიან დაბალი ხელფასი ჰქონდათ ქალებს, თან ქალებს გათხოვ ქალებს არ ჰქონდათ უფლებას, რომ სამსახური ჰქონოდათ და აი ბევრი, აბა. და მე იარეს, იარეს, ეს დღეს ფემინისტები გამოყალიბდნენ. ეს კომუნისტებმა აიღეს ეს სავის თავზე და რაღაცა შეგვაჭა. ეს ყველაფერი ვიცით, მაგრამ მაინც ასოცირდება რაღაცა კომუნისტურ პრაზდნიკთან. კარგი, მე ისე კომუნიზმ ზვაწვები, არა, უკვე არა, ყვავილებს და საჩუქრებს. მოკლედ, და შენ ის ხვანაერი 8 მარტი? აი, ხვანაერი, განსხვავებული 8 მარტი. სწორედ ხვანაერი 8 მარტი იქნება 8 მარტს, დაითვალისწინეს შენი პრეტენზია და სურვილები და ასე სხვა მარტს მოიწყობენ. ესე გენდერული ბალანსზე ვლაპარაკობდი და შეთანხმებით ჩვენს კომპანიაში დაცული არის სერიოზული გენდერული ბალანსი. ხვანაერად არის ხოლმე დაცული. ჩვენ სამი წამყვანი ზემოთ სუქალები ყავს. სუქალებში ვართ მეგობრებო, კაცის ენერგია. კაცები მარტო აგერ ოპერატორები, იმასაც ჩაგრავთ ხანდახან. ნიკაწულოკიძე ერთი დღე ყავს და არ ითვლება არ გეცხინოს. ძირითადად ვართ სუქალები. ქალები არიან. ეს ამ გადაცემაში თორე ვინ ჩვენთან სტუბრება, სტუბრება. არა, დედოშკა ხა გაიხსენე მესამე საფთხეზე რომ ადიხარ, კარები იარო, რომ შეიძლება და ერთი გიაზის მდივანი ჩვენს გვერდზე. და ყავისური და ქალები. სუქალები. რატო კომპიუტერის ბიჭები დაგვა? ერთადერთი ოთახია სადაც მხოლოდ ბიჭების ხედან ეს არის აიტიშნიკები და სადაც დიდი ხელმძღვანელობა კაცები ყავს. ხელმძღვანელობა არ მაინტერესებს, მე ვიძახი ჩემს გარშემო ვიზის, ანუ მე ვისთან მაქვს კონტაქტი. იმათან მე არ მაქვს ყოველდღიური კონტაქტი. მე მაქვს ქალებთან კონტაქტი. ეს რაღაცას ნიშნავს და მე ვკითხავ, რომ ხელმძღვანელობაზე არ ინიშნებიან ქალები ამ პოზიციაზე. მოკლედ დღეს მოდი მაყურებელს ვეთქვი, რომ თავიდან ბოლომდე ვისაუბრეთ ამაზე, გენდერულ ბალანსზე ვისაუბრებთ, ქალების უფლებების დაცვაზე ვისაუბრებთ, ფეხმძიმე ქალებზე, ჩვილ ბავშვი ან დედებზე და ასე შემდეგ. მოკლედ გეტყვით, რომ ჩვენი სტუმარია, რომელიც მონაცემებით მოვიდა, იდა ბახტურიძე, გენდერული კვლევის სპეციალისტი ქალთა ფონდის წარმომადგენელი, მაგრამ სანამ ის შემოვიდოდეს ჩვენთან სტუმრად, ჩვენ პატარა გამოკითხვა ჩავატარეთ. მოდი გავიგოთ აი პატარა ლოკალურ სივრცეში, რას ფიქრობენ კაცები და ქალები სწორედ ამ თემაზე. მე ჩავატარე, რა თქმა უნდა. წავედით. არსებობს თუ არა საქართველოში გენდერული უთანასწორობა? გენდერული უთანასწორობა საქართველოში არსებობს, ამის ვაკოფა შეუძლებელია. არავით არ უთანასწორობა არსებობს. კაცს უფრო მეტი უფლებები აქვს თუ ქალს? ჩემი აზრით თანაბარია. გენდერული უთანასწორობა საქართველოში დღეს არ არსებობს. ცხოვრება მოიტანა გლობალიზაცია, ალბათ. ადრე იყო და დღეს ნახდა და არ არსებობს. მე ვერანაირად ვერ გეტყვი, რომ ამ ჩემი ცოლია რანაირად დაჩაგრული. ან უფრო ხმამაღალი მე მეტყვი, რომ ცოტა ქართული მენტალიტეტი შეიძლება იმაში იყოს. ქართული რო ცოტა მაინც ქართულის სიტყვა, ქართულის სიტყვა რა ხო იცი? კი არის ქართულის. კალენდაგასი თანაბარია, იმიტომ რომ ჩაცმაც ერთნაირი აქვს. დუხი ადეკანოს ისმავენ ერთნაირია და ვერა ვიცი, პრიჩოსკები ხომ არის და არის ეგ. აჰა, დუხი ადეკანოები ერთი ბაცია. ეხლა მოდი ნახოთ ქალები რას ფიქრობენ ზუსტად იგივე თემაზე. საქართველოში თუ არსებობს გენდერული უთანასწორობა? არა მგონია. ალბათ არ მგონია, საერთოდ არ არის. მე თანხმები სრულიად. ზუსტად ვარ გეტყვით. რაღაც მომენტში კი, მაგრამ მაინც მამაკაცები უფრო დაწინაურებულები არიან ჩვენთან. იცით, რა მეგონია ამ თემაზე საფასხო ჯერ პატარა 18 წლის არ და ამიტომ ჩემი აზრით იმდენად არა როგორც საჭიროა. იმიტომ რომ ქალს უფრო ნაკლებ უფლებები აქვს ვიდრე კაცს. და არც არა საჭირო რომ გენდერული თანასწორობა იყოს. მე არ მომწონს არ თვლის საჭიროდ. ქალის უფლებები ზუსტად ისაა რომ კაცი კაცია და ქალი ქალია. კი, ნამდვილად არსებობს. Ну, пикров ки ара шанс ასე რო არის ფაქტებიდან გამომდინარე. ყველაფერში მithumetes ისეთ საკითხებში და ისეთ სპეციალობაში სადაც უფრო კაცური მიდგომა არის საჭირო და ზოგი ხალი მომენტ კაცს ჯობია, ზოგიერთ საქმეში ყველაფერში არა რა თქმა უნდა.
ზოგი ქალი მამენტ კაც ჯობია დუხია დეკოლონის ერთზეა იგივე გვასქია, მაგრამ უყურეთ კაცები და ქალები როგორ ფიქრობენ. როგორ ფიქრობენ? ხო. შეფათაშორე 77% არ არა, მოდი ჯერ იმაზე ვისაუბროთ გამოკითხვაზე ჩვენი. Ну რა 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 შეიძლება ეს ხან გამოკითხვა. ძალიან პატარა ცოტა რაოდენობა იგივე ფიქრობენ რაც გეგონათ ანუ მოდი. მე მგონი ძალიან დაცული იყო ბალანსი. არა, ну, სულ არ არის საჭირო, რომ ერთი ведრა წყალი და იმისთვის, რომ გაიგირო წყალი, ერთი კომბიც რომ დალიო, ამიტომ ამი რამდენიმე ადამიანს შეიძლება დაახლოებით წარმოედო. კაცები ადობას ფლიან, რომ ყველა ერთი უფლებები ყოველს არგებლობ. ჩეთი საერთოდ იქ კიდე არ იყო კარგად დეფინირებული. რა არის გენდერული თანასწორობა? მე ჩატარე, კარგად გამოკითხვა ნანიკო. ემპათიას ვერ მოვასწარე, ვერ მოდილას გავარდის ციფრები. ხო, ხო, სამს გვაქვს ეგ ციფრები, რა 7% აზრით საბოლოო სიტყვა ო ქალები ასე ბრძანებენ, 77% ქალები დოდოშკა, რომ საბოლოო სიტყვა ოჯახში მამაკაცს უნდა ეკუთვნოდესო. მაგრამ ქალმა უნდა გააკეთოს ყველაფერი ისე, რომ მისი თქმევინოს კაცს, რომელიც ხალსურს. ხედავ შენ სად არის ქალი? ეხა ქალურ ლოგიკაზე ნუ გადადო. ეხა ამბავი, ეხა ამბავი. ზოგადად ესე ხდება, ქალი ხო იცი კისერია და იქ ატრიალებს აიტაც უნდა და საბოლოოდ კაცი იზახის გადავწყვეტს. ეს ეიტყვი შენ რო კაცს უნდა ეკუთვნოდესო, ის ყოველთვის ჩათვლის რო კაცს უნდა ეკუთვნოდესო. ეკუთვნოდეს, მაგრამ მეთმაში არ გას თუ კი ფიქრობს რომ მას უნდა ეკუთვნოდეს. სამ სხვა რაღაცაზე ვარ, გენდერულ თანასწორობაზე ვლაპარაკო და ბალანსზე ვლაპარაკო. რამდენად არიან კალები დაცულები თავის უფლებებში, იმიტომ რომ კი გასაგებია რომ კონსტიტუციაში წერია რომ ქალი და კაცი არის თანაბარი უფლებებით, მაგრამ თუ სარგებლობენ ამ თანაბარი უფლებებით ამაზე ვლაპარაკო. ფაქტია რომ სარგებლობენ. სამსახურში ერთნაირად ვიცი მე პირადად კი. კარგი, იცი რა, დაკი დადგა საკითხი ამის შესახებ. ეთყობა არის პრობლემა. ხო, მოდი ჩვენი სტუმარი მოვიწვით, რომელიც ემზადება მას. აქვს კონკრეტული მონაცემები, რის გამოც სწორედ ტარდება ღონისძიება. მოკლედ იდა ბახტურიძეა ჩვენი სტუმარი, გენდერული კვლევის სპეციალისტი, ქალთა ფონდის წარმომადგენელი. შემოგზანდით. გამარჯობა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მოკლედ ბევრი მოგეწონათი ჩვენი მსჯელობა თუ მეტნაკლებად მოგეწონათ. ძალიან საინტერესო იყო გამოკითხვა განსაკუთრებით. ბანალური, ალბათ მოგეწონათ. გამოკითხვა ძალიან საინტერესო იყო იმ მხრივ, რომ ამ პატარა გამოკითხვაშიც კი ჩანს როგორი კი ფაქტიურად გამოჩნდა, იმიტომ რომ კაცების უმრავლესობა, აბსოლუტური უმრავლესობა თვლის, რომ თანასწორობა ერთის გარდა ხო თანასწორობა აბსოლუტურად დაცულია და ქალებს არ ერღვევათ უფლებები, მაგრამ ქალების რაღაც პროცენტი მაინც თვლის. თუმცა არის ქალები, რომლებიც ჩვენ რომ სულაც არ ირღვევა და ესეც არის იმ აღზრდის და იმ სტერეოტიპების გამო, ჩვენ ყველა ერთნაირ გარემოში ვიზრდებით და ვიზრდებით ისე, რომ ჩვენი როლი გაგვაჩნია და ვთვლით, რომ ეს არის ჩვენი ფუნქცია და ამის გამო ჩვენი უფლებები არ ირღვევა. მე მიმაჩნია, რომ ქალს როლი უნდა კონდეს ქალის და მე აქედან გამომდინარე, უნდა იყოს პატარა ქვეროლები. ქალი თუ არ გზომს თავს ქალად, ანუ ხო ესეც როლი, ანუ ქალის როლი რაში მდგომარეობს, ესეც ხომ არის, ანუ ქალის როლი დღეს საქართველოში აღიქმება, რომ პირველ რიგში ქალი არის დედა, პირველ რიგში. ეს არის მარტო საქართველოში აღიქმება, ანუ რა თქმა უნდა, ქალი არის დედა. დედა, ანუ არა, ეს რა თქმა უნდა, რეპროდუქციული ფუნქცია ქალის ბუნებრივია, მაგრამ როლიც ასეთია, გენდერული როლი, როგორც ასეთი, ანუ ის არის მხოლოდ დედა და შემდგომ ხდება ის პროფესიონალიზმი და ასე შემდეგ, ეს გადადის პირველ რიგში. როცა კაცის შემთხვევაში ეს ასე არ არის, ისიც არის мама, ხო? და მშობელი, მაგრამ ანუ თავარი ფუნქცია ქალის ითვლება, რომ და თავარი პრინციპში ღირსე ба, რომ ეს არის თუ გენდერულ ფუნქციას ვერ ასრულებ და რეპროდუქციულ ფუნქციას, ის სრულფასოვანი ქალი არ ხდება. ესე იგი თქვენ ინახავთ, რომ მე არავარ სრულფასოვანი ქალი? ასე ითვლება, ანუ ზოგადად მე რა თქმა უნდა, შესაბამისად ეს არის სტერეოტიპული სრულყოფილება აგზია, ანუ სრულყოფილება. ანუ ხო, კარიერული წინსვლა არ ითვლება ქალისთვის დღეს საქართველოში და არა მარტო საქართველოში, ერთ-ერთ მნიშვნელოვან ეტაპად ქალის ცხოვრებაში. მან თუ მიაღწია რაღაც გარკვეულ რაღაცა მიღწია და ადგეს ცხოვრებაში, ეს სტატუსი რაღაცნაირად არ განი, ანუ სტატუსი აუცილებელია თან იყოს დედა და თან იყოს მაგ სტატუსი და ბარდება მე. მე აი დაიწებს ამ გერდერულ არათანასწორობას. რა არის მიზეზი? არსობრივად მაინტერესებს. კი, ძალიან მნიშვნელოვანია ეს არის ის პატრიარქალური სისტემა და ის კულტურული იდეოლოგია, რაც არსებობს ზოგადად საზოგადოებაში. უბრალოდ არა მარტო საქართველოს. არა, რა თქმა უნდა, ეს არის და ეს ზოგადად ითვლება, რომ გენდერული თანასწორობა ეს არ არის ქართული პრობლემა. ეს არის ესეთ განვითარება ქვეყნებში. არა, ნუ იქ ხა უკვე დიდი ხანი ამ პრობლემაზე მუშაობენ და შესაბამისად ბევრი რამი დაძლეულია და
ის უთანასწორობა და ის რაღაც კანონმდებლობის თვალსაზრისით და იმ ინსტიტუციური მექანიზმებიც იქ უფრო მეტად არის შექმნილი, აქ ეხლა იწყება. აქ კანონები რაღაც დონეზე გვაქვს, არსებობს გენდერული თანასწორობის კანონი. ალბათ შეიძლება ერთ-ერთი მუხლი რომელიმე, რომელიც პოპულარულ ენაზე ოღონდ რო გავიგოთ ყველა. მაგალითად მუხლი, რომელიც მიხედვითაც მაგალითად არ შეიძლება რომ ქალები და კაცები თქვათ არ იყვნენ წარმოდგენილები ერთნაირად გადაწყვეტლებებს მიიღებ პოზიციაზე. ანუ უნდა ერთნაირი შესაძლებლობა მივცეთ ქალსაც და კაცსაც რომ კარიერულ წინსვლაში მოახდინოს მაქსიმალური რეალიზაცია. მენეჯერი როგორც კაცი შეიძლება იყოს, ასევე ქალი. არა, რა თქმა უნდა შეიძლება. ასევე ქალი. კი. ირღვევა ჩვენ კი. ჩვენთან ირღვევა. თუ გადახედავთ ახლა ჩვენ გადახედავთ პარლამენტს, რა ხდება პარლამენტში. 150 ქალიდან 9 არის ქალი. იქნებ ქალებშია პრობლემა, არ უნდა. არა. და მოდით გადავხედოთ მინისტრებს, რა ხდება. 16 მინისტრიდან 2 ქალია მარტო მინისტრი. და გადავხედოთ და აქვე მინდა აუცილებლად მოვიშველიო სასამართლოს ხელისუფლებას. აქ 48%-ია ქალებს და რატომ ხდება, იცით ეს? აქ ხდება, მე მგონი პირველად. კი, აქ ხდება თანაბარი კონკურენცია ეძლევათ აქ. აქ ხდება კი, გამოცდები საფუძველზე ხდება. ეს ძალიან ბევრ ამაზე მეტყოლებს ეს ციფრი. მე დამეთანხმებით, იმიტომ რომ იქ სადაც თანაბარი სასტარტო პირობები აქვთ ადამიანებს, აქ სქესარდავა სახელები ადამიანებს, იქ ხდება ბალანსი. მაგრამ ძალიან საინტერესოა ერთი რამ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქალები, მოსამართლე ქალები რისხობრივად არიან, გადაწყვეტლებების მიმღე პოზიციებზე რა ხდება? ყველა სასამართლოს, ანუ ეს რაც არის სააპელაციო, უზენაესი და ასე შემდეგ, საკონსტიტუციო სასამართლოს, ყველა ხელმძღვანელი არის კაცი და მათი მოადგილეებიც არიან კაცები. რა გამაკეთეთ ახლა? ანუ ეს არის თანამდებობის ხო? აი ეს არის შუშის ჭერს, რასაც ეძახიან აი ჩვენს სოციალურ მეცნიერებებში, ანუ და ამ გენდერულ ენაზე რომ ვთქვა, ეს არის შუშის ჭერი, რაც იგულისხმება, რომ ქალები კი შედიან და გარკვეულ წილად გავიდნენ უკვე სამუშაო ბაზარზე, ეს ხო უკვე ასპარეზზე, მაგრამ ითვლება რომ ისინი იკავენ მხოლოდ დაბალ პრესტიჟულ და დაბალ ანაზღაურებულ სამსახურს. ეს არასდროს არ უფიქრიათ იმ ადამიანებს, რომ ექნება ქალშია პრობლემა და მას არ შეს. იცით როგორ არის? აი ეს თანამდებობა. არა, იცით როგორ არის? ანუ ეს არის სწორედ იმ სტერეოტიპული შეხედულებების ბრალი. ანუ ის ვისი მხრიდან, კაცებიდან თუ ქალებიდან? საზოგადოების, საზოგადოების, მოდით ნუ დავყვეთ. ანუ ქალი ხუხნა ლოგინი, ბოდიში ამ სიტუაციაში, მაგრამ მანდატი შეა. ქალებიც ესე თვლიან, გამოკეთ ხუთა უმეტესობა. იცით რატომ ხდება ეს ყველა? მაგას ვამბობ, რომ საზოგადოებრივი აზრი არის ესეთ და ამ გარემოში ვიზრდებით ქალებიც და კაცებიც, ხო? ამ როლები, ანუ ჩვენ გვაქვს უფლებები, მაგრამ ერთი წუთით ამ საზოგადოებაში ვიზრდები. ერთი წუთი ჩემ დღეს ჩამოგიტვლი, შეიძლება? კი. დილის 5 საათზე ვდგები, მივდივარ ერთ სამსახურში, მოდივარ მეორე სამსახურში. პოპულიზმი ანიკო. არა, სხვა რამეს უნდაები რა. მე სხვა ამ საზოგადოების შვილი ვარ, მე სხვა ამ კულტურაში გავიზარდე და აი რაღაცა აი ეს ანიკო, შენ ნახევარი ქალი ხარ, ნახევარი კაცი ხარ. არა, მე ვარ ქალი 100%-ით, სრულ ყოფილით კვეთან შედარებით მე ვაპატიო. სად არის ახლა აქ ჩემი კულტურა? სად იცით? ნანიკო, ძალიან საინტერესო, ანუ ადამიანების, რომლებიც ანუ ძალიან ხშირია ხოლმე ესეთი არგუმენტები. ადამიანის ერთი გამონაკლისი არ ამტკიცებს წეს, ანუ საზოგადოებრივი როდესაც გამონაკლისია, წესი მტკიცდება. კი, ხო, ერთი დამა ტელეფონის ნომერს გამოვაცხადებ. მინა ისე ლამაზად მიყავთ გადაცემა, რომ ერთი ჩვენ სამივე შეგვიძლია გავიდეთ თქვენ დაკტორო. არა, კითხვა მაგზე. არა, უბრალოდ ბევრი იცით ჩვენზე მეტი ისიც. აბა რა, ჩვენ დაღებული მივუსმენ და მაყურებელი რატო შეიძლება წარმოვიდგინე? ამიტომ თუ რაიმე კითხვა გაგიშდება, დაგვირეკეთ. აგერ ვარ მე 2 46 31 13. მადლობთ. გაგიწერეთ. ანუ ამ ერთეულ შემთხვევებში ვამბობ, არ შეიძლება რომ ადამიანებმა, ну, იგივე გარემო და თქვათ ის სისტემაში ცისდებიან ადამიანები ძალიან ბევრ დიდათ ახდენს გავლენას. ეს ერთეული ადამიანები, რომლებიც გაარღვევენ, ასე ვთქვათ, ამ რაღაცნაირად ჩაკეტილ წრეს, ეს არ ნიშნავს, რომ ყველა შეუძლია, ყველა გმირობა არ უნდა ჭირდებოდეს. მე მოტივაციას ვაპოვებ, რატო არის? კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა შე რატო ხარ? სი არ მაქვს. კი, არა, სხვა შე არ არის. რა გასვამდა ამ შემთხვევაში? კი, რა თქმა უნდა, ეს აგეწყოთ ცხოვრება, რომ რაღაცნაირად თქვენ გამოგიმუშავოთ ეს ბრძოლის უნარი. მაგრამ რაღაცა განსაკუთრებული გმირობა ადამიანებს არ უნდა ჭირდებოდეს იმისთვის, რომ მტკიცება მუდმივად იმის, რომ ქალი სიკით იმალებ დგას ადამიანი აბსოლუტურად პროფესიონალი. მას სქესის გამო ეს აბსოლუტურად შეგვიძლია დავამტკიცოთ, რომ მას გარდა სხვა ბარიერებისა, რაც ზოგადად ადამიანს კარიერულ წინსვლაში ექმნება, სქესის გამო ექმნება ქალს და ეს არის პრობლემა. თორემ მე იმას კი არ ვამბობ, რომ კაცები ადვილად აღწევენ რაღაცას. ანუ პროფესიებს ამდებობებს სქესი არ უნდა. აი პირველი ზარი ჩემოვიდა, ნანიკო ვერიგზნოეს და მე ვიგზელი. იმიტომ რომ ძალიან უსმენდა და იმ შეგვიგზნოთ თემაში. გამარჯობათ. გამარჯობათ. ძალიან მიყვარხართ და ძალიან გაფასებთ პირველ რიგში მინდა გითხრათ. მადლობა. მინდა შეკითხვა დავუსვათ თქვენ სტუმარს.
ამ აინტერესებს მონაცემები ევროპასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში და ასევე რა თქმა უნდა აზიის ქვეყნებში, სადაც მე ვფიქრობ, რომ უფრო ირღვევა ქალთა უფლებები ვიდრე ევროპასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში. მე გეთახმებით მინდა არ კარგად. მონაცემები გამოკითხები მსგავსი და რომ მოგახსენოთ. მადლობა. მადლობა, მადლობა. ძალიან კარგი კითხვა, მე უნდა დამესვა ეს კითხვა დამასწრო. კი, ანუ ჩვენ აიხა საუბრობთ პარლამენტარი ქალების პროცენტულ მაჩვენებაზე. საქართველო 121 ქვეყან ადგილზე დგას 198 ქვეყანას შორის. ანუ და ჩვენ ვართ რეგიონში ყველაზე უკან ამ მაჩვენებით, ანუ პარლამენტარი ქალების პროცენტულ მაჩვენებით. ვართ არაბულ ქვეყნებზე უკან ამ მაჩვენებით. და შვედეთში კი ვართ უკან, იქ ცოტა უფრო მეტი, ახლა ძალიან ბევრია. აზერბაიჯანზე უკან ვართ. აზერბაიჯანში 16% ქალია და ჩვენ 6.5%. ხალებო. კი, ეს არის პრობლემა. აი, რა შეგვა შვედეთი არის ყველაზე კარგი მაგალითი, ანუ ეს რაც სახელდება გენდერულთანასწორობა. გონია ქალი. თანასწორობის კუთხით იქ 45%-ია, ხა თუ არ მეშლება, ნახევარზე და სხვადასხვა შრომის ბაზარში ქალების მონაწილეობა ძალიან მაღალია და განსხვავება ფინანსური გადანაწილება, ანუ ფინანსური განაწილება ხელფასებით, კი, საქართველოში კაცის საშუალო ხელფასი, თვიური ხელფასი ორჯერ აღემატება თითქმის ქალის საშუალო თვიური ხელფასი. იცით რატო? ეს ხდება სწორედ იმიტომ, რომ ქალები არ იკავებენ მაღალ ანაზღაურებად, ვერ იკავებენ მაღალ ანაზღაურებად და მაღალ პრესტიჟულ სამსახურებს. და ასე ხომარდება, აი, რომ თქვა ერთდაიგივე თანამდებობაზე, ერთდაიგივე დონის თანამდებობაზე ქალი და კაცი, და კაცს უფრო მაღალი ხელფასი ენიშნება ვიდრე კაცს. იცით როგორ არის? ესეთი რაღაც კომუნისტების დროს არის რაღაც, ანუ ეს ზოგიერთ ქვეყანაში ჩვენთან რაღაცნაირად ანუ ფიქსირდება, იმიტომ რომ მაგალითად ფინანსური სექტორი, სადაც ქალები და კაცები თითქმის თანაბრად არიან დასაქმებული, აი ეხლა ეს სხვადასხვანაირად შეიძლება აიხსნას. იქაც არის განსხვავება, ანუ ხელფასებში. ანუ კაცი ოჯახი უნდა შეინახოს და ისიც რა შეიძლება კონკრეტულად ერთ მენეჯერს, მაგრამ მაინც იმიტომ ხდება ეს, რომ ანუ მიუხედავთ იმისა, რომ ერთი რაოდენობის ანუ ქალის იგივე რაოდენობით არის დასაქმებული და კაცის, ქალი ითვლება რომ დაბალ ანუ პოზიციაზე. აი ისეთ სფეროებშიც კი, სადაც არის განათლება, მაგალითად თქვენ მედიაზე საუბრობთ. თქვენ კი არის ის ისკეს. განათლების სფერო, სადაც 80%-ია ქალების დასაქმებული, აქაც უფრო მაღალი ხელფასი აქვს კაცებს და ეს არის პარადოქსი. იმიტომ რომ ანიკო, ზუსტად იმიტომ კი არა ვარო, ამავე დროს ყვა სუსტი ვარ, კაცო, და ამას და კანონში ეს ასახული. მე უბრალოდ არ შემილი ავციო შტანგა სიტყვაზე ვამბობ. ხო, აგი საწევა შევიძლია, მეგობრო, რომ ამის შემდეგ ხომ პრობლემებზე ვისაუბრეთ, არა მინისტრზე და პარლამენტზე, არა მე დედებზე, მეძუძურ დედებზე, მე ქალებზე და სოგადად ჩვენს უფლებებზე და გულად ძალიან მაინც დაგიბრუნდებით როეს. გადაცემის სპონსორია Nesquik Plus-ი. დიდარი ვიტამინებითა და მინერალებით. Nesquik-ი შოკოლადის გემრიელი სასმელი სასარგებლო ზრდისა და განვითარებისათვის. დღის შოუს სპონსორია Corsizi. Corsizi-ის ტაბლეტები სწრაფად აუბრუნებს თქვენს გულსიმშვიდეს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდით იმოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციისათვის მიმართეთ ექიმს. თან ერთხელ ომში წახვედი. ეს არ არის შოუ. ორჯერ ხარ დახვეტას გადარჩენი. ეს არ არის მხოლოდ აღიარება. იარაღი ბოლოს ოდის დაგჭირდა. ეს არის ის, რაც შოკში ჩაგაგდებთ. მე სამი შვილის დედა ვარ და დავით აქუბარდიას მეუღლე. საკუთარ ტკივილს მხოლოდ თქვენ გიყვებათ. დაიწყო და დამთავრდა ყველაფერი. მხოლოდ თქვენ მოისმენთ მამის დაწერილი ამ ნანას. სამორჩილაძის საღამო ნანუკა შოუში. დომიქრის ტრომიქრის კალი მე შენთან ყოფნუ. ციცი აღარ მოხვალ, მაგრამ დაგიცდი, ნუ თუ დაიმიწყე ყველაფერი. დღეს 22 საათზე ნანუკა ჟორჟოლიანის შოუ იმეცე. გადაცემის სპონსორია ზეგარი ზამთრის გასტელ საქართველოსგან ზამთრის ბლუდი. ღვინის გზის ახალ სერიებში შემცირად პრობლემამდე უნდა დაგევაპარაკო. როგორც გავიგერაზოევას ამზადებ წერილს. Вера Мингабеда сказал договор с процентами за об. Информация пресса ши аргажонос. Тавзе.
გამარჯობა. ჩვენმა ბაზიანმა რანაშა დაიჭრია. შაბათკვირას 23 საათზე ღვინის გზა. ხმელეთსა თუ ჰაერში გარანტირებული 5 ვარსკვლავიანი მომსახურება. ყატარის ავიახაზები. სოფლიოს 5 ვარსკვლავიანი ავიაკომპანია. მე ვარ მიხეილ თოყოველი, შერვეძინა ლოტოს ბილეთს ჭიათურაში და მოიგე 51250 ლარი. ცხოვრება რომ აჯეკპოტო. ითამაშე ხშირად ლოტო. თქვენი დახმარებით ბებიას გადამალულ გასათებს მივაგენი. ალბათ ზეებსთან საიდუმლო კარს უნდა მოეკოს. შემდეგი თავზე თხი გაცილებით საინტერესო ჩანს. გახსენი თანაბარი TBC ბანკში 31 მარტამდე მიიღეთ პლუს 1% და ითამაშე დამატებითი 1.5% მოსაპოვებლად. ამასთან ერთად მარტში გამარჯვებულებ სიურპრიზები გელით. მაგთისათი უმაღლესი ხარისხით საუკეთესო კინო. გასართობი. სპორტული და საინფორმაციო მაღალრეიტინგული 75 ციფრული ტელეარხი თქვენ სახლში. დაგვიკავშირდით. ჩვენ მაგთისათის ტელევიზიას საქართველოს ნებისმიერ წერტილში მოგაცვლით. მაგთისათი ყველგან საქართველოში. ნარდი, ბაიკი რა შუაშია? ბარემ თავი ურტყი. ნამდვილი გიჟი ხარ როცა ქშია. აჰა, შენ სნიკერსი. უკეთესია? უკეთესია. როცა ქშია, შენ შენ არ ხარ. არ შეჭერდე, წაუ სნიკერზე. ახლა უკვე მდგრადი ფერის მომაჯადოებელი ძალა თქვენს ხელშია. ახალი თმის მდგრადი საღებავი მუსი ველატონი. უბრალოდ შეანჭრიეთ სამჯერ. გამოდევნეთ კაფე და ისე ამოვნეთ. ველატონი მომენტალურად აღწევს თმის ღერში და აკავებს ფერს. ყველაზე ცოცხალი და გლუვი ფერი ველატონისგან. დიდარი ფერის მომაჯადოებელი ძალა თქვენს ხელშია. ველატონის ახალი თმის საღებავი მუსი. თმის შეღებვას მარტივად შეძლებთ სახლში, რადგან ველატონის საღებავი მუსი არ წვეთავს. ჩაიცვით ხელსათმანები, ჩაასხით პატარა ბოთლში ქთავსი დიდ ბოთლში და სამჯერ შეანჯრიეთ. სამჯერზე მეტად შეანჯრევა არ არის რეკომენდებული. დაიცადეთ 30 წამი, შემდეგ სწორად დაიჭერეთ მუსის ბოთლი და გვერდებიდან მოუჭირეთ ხელი იმისთვის, რომ მუსი გამოვიდეს. ხელით წაისვით თმაზე მუსი. გაიჭერეთ საღებავი თმაზე 40 წუთის განმავლობაში და შემდეგ ჩამოიბადეთ. ველატონი თქვენს თმას ცოცხალ ფერში სცენს. Mega акция Билайнის ტელეფონებზე. შეიძინეთ მობილური ტელეფონები, смартფონები, დუოსები, Androidები 30%-იანი ფასდაკლებით 31 მარტამდე. Билайни, გადმოდინათ ამ ხარეზე. ახლა თქვენი კომფორტისა და დაცვისთვის 50% Always-ის ყოველდღიური საფენი უფასოდ. დღის ეთერი სპონსორია Kinder Surprise. უმაღლესი ხარისხის შოკოლადის სათამაშოები, რომელიც შექმნილია სპეციალურად ბავშვებისთვის და გავლილი აქვს მკაცრი შემოწმება. ბედნიერი ღიმილი ყოველდღე. ხვალ. ძალიან შეყვარებული ვიყავი ერთ ბიჭზე და დაახლოებით 6 თვეში გამომიჩნდა თაყვანისმცემელი. აუცი ხა ეს რატომ და მოყვე გადაცემაში, მაგრამ არა უშ მაპატიებენ იმედია. უარესებსაც პატიობენ. ჰეპრეცა. და მექანიკა თუ ავტომატიკა? ტიტანიკი. აა. ეს არის ძოდი მომიგონ ბევრი ვიცინე. ამიშო, ოთარტანი ჟულთან ერთად. შე რომ თავი კომფორტულად იგძნო. ეხლა მე აქ ვაცემინე ფერთმანეთს ვიღაცებს და შენ. ეთერში ჩემი და შენი სექსია ჯობებს ხო? არ გადავალოთ და შეიძლება ითქვას რომ იავარდით ვარ მოფედები. ალეცემის სპონსორია ACC. ACC Long-ი დაგეხმარებათ სწრაფად გათავისუფლდეთ ხელისგან, თანაც მხოლოდ ერთი ტაბლეტი დღეში. გამოყენების წინ გაეცანეთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციისთვის მიმართეთ. ალეცემის სპონსორია Nesquik Plus-ი.
მდიდარი ვიტამინებითა და მინერალებით. ნესკვიკი, შოკოლადის გემრიელი სასმელი, სასარგებლო ზრდისა და განვითარებისათვის. დღის შოუს სპონსორია კორსიზი. კორსიზის ტაბლეტები სწრაფად აუბრუნებს თქვენს გულს სიმშვიდეს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციისათვის მიმართეთ ექიმს. შოუ დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ქალების შეხედვარ და ცხადია ვსაუბრობთ ჩვენ საკუთარ პრობლემებზე. ხო. გენდერული თანასწორობა, მეგობრები, როგორც ჩანს, ახლა ამ შემთხვევაში და ჩვენს გადაცემაში აბსოლუტურად არ არის დაცული. იცი არანაირად. აი 59% ქალებისა თვლის, რომ გათხოვების შემდეგ ქალმა ნაკლებად რომ უნდა დაუთმოს სამსახურს. ეს საქართველოს გამოკვლევა 2010 წელს, ხო, საქართველოს ჩატარებული. კი, კი, საქართველოს მონაცემებია და ასე თვლის. ესეც ერთ-ერთი სურათია ის, რომ რატომ თვლის? რატომ? რატომ თვლის და ისიც ესე იზრდება, რომ მისი მთავარი ფუნქცია არის დედობა. თუ ამას ვერ შეასრულებს, ამის იქით დრო არ დარჩება მას. უმჯობესია რომ ჩესახში დაშულებულია. იძულებულია, ანუ მე